კაცობრიობის განვითარების არაერთი საზომი გვაქვს ისტორიულად. თუმცა, ერთი მარტივი საზომია ენერგიის იმ რაოდენობის გამოანგარიშება, რომელსაც ადამიანები ნებისმიერ მოცემულ მომენტში ვიყენებთ. კაცობრიობის გავრცელებასა და დაწინაურებასთან ერთად, ენერგიის მოპოვების უნარი ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე სასარგებლო ტალანტია. თუ ვივარაუდებთ, რომ მსგავსი უნარები სხვა პლანეტებზეც შეიძლება ჰქონდეთ ცივილიზაციებს, სახეობის მიერ ენერგიის მოხმარება მისი ტექნოლოგიური სიმტკიცის კარგი უხეში საზომია. სწორედ ასეთია კარდაშების სკალის იდეა. თანამედროვე მეცნიერები სამყაროში და დედამიწაზე სიცოცხლეს კონკრეტული სკალის მიხედვით ზომავენ. ამ ეპიზოდში ამ სკალის შესახებ ვისაუბრებ და ასევე იმაზე, თუ სად არის კაცობრიობა ამ სკალაზე. 1964 წელს ეს სკალა საბჭოთა ასტროფიზიკოსმა ნიკოლაი კარდაშევმა შეიმუშავა. მან ცივილიზაციები სამ ტიპად დაყო: პლანეტური, ვარსკვლავური და galaktikuri. პირველი ტიპის სახეობას შეუძლია იმ მასშტაბის ვარსკვლავური ენერგიის მოპოვება, რა ოდენობითაც მის პლანეტაზე აღწევს. მეორე ტიპის ცივილიზაციას ენერგიის მოპოვება მისი მშობლიური ვარსკვლავის მასშტაბზე შეუძლია. მესამე ტიპის სახეობას კი საკუთარი galaktikis მასშტაბით. ამ იდეის პოპულარიზება შემდგომში კარლ სეიგანმა მოახდინა, რომელიც გაზომვების უწყვეტ მასშტაბს ვარაუდობდა და არა უბრალოდ მხოლოდ სამ ტიპს. საინტერესოა, რომელი ტიპის ცივილიზაცია გამოვდივართ ჩვენ, იმის მიუხედავად, რომ ადამიანები უზარმაზარი ოდენობის ენერგიას ვიყენებთ. როგორც ჩანს, ჩვენ ჯერ პირველი ტიპის ცივილიზაციაც კი არ ვართ. ჩვენ ვართ ნული ტიპის ცივილიზაცია. ჩვენ საერთოდ ვერ ვხვდებით ამ სისტემაში. ჩვენ ენერგიას არ ვიღებთ ვარსკვლავებიდან და galaktikიდან, არამედ მკვდარი მცენარეებიდან, ნავთობისა და ქვანახშირის სახით. თუმცა, შეგვიძლია მიახლოებით გამოვთვალოთ, როდის მივაღწევთ პირველი ტიპის ცივილიზაციის მდგომარეობას, დაახლოებით 100 წელიწადში.